შუადღემ შვიდობისა ჩემოძვირფასებო, დიდი ხანია უკვე გარეთ აღარ გადაგვიყია. მათი არ გადახვიდე, გადმოდი და ელოდე მამას. მათე მზად ამყავს, მინდა გარეთ გავიდეთ, ნახეთ როგორი ნაცისფერი დღეა. ნახეთ რაღაცნაირი მოღუშული ნაწვიმარი და თითქოს ასე ფიქრობ, რომ გარეთ რო გახვიდე უკეთესად იქნები. იქიდან ჩემი ის მოდის, ნახეთ შორს არის ჯერა. ლომა მოდის, ლომა. აი ესეთი ძალიან ეს არის რაღაცნაირი მოწყენილი დღე. და მინდა რომ ბავშვი გავიყვანო, ცოტა გარეთ გავასეირნო და იქნებ ჩვენ განწყობაზე, ჩემ განწყობაზეც იმოქმედოს და რაღაცნაირად შემეცვალოს უკეთესობისკენ განწყობა. მოვიდა. რაღაცნაირად ძალიან ნელ-ნელა მოდის. მათე უკვე ჩაჯდა. წავიდეთ ახლა. აი გამოვედით ძვირფასებო, რაღაცნაირად ყველგან ნაცრისფერია დღევანდელი დღე. ყველგან ნაცრისფერია. ნუ მოღუშულია, რა ვიცი, ალბათ თოვლი მოყვება ამ იმას, რა ქვია. ისი არის არეული ამიდები. ეხლა გვინდა რომ წავიდეთ. მინდა ვიყიდოთ სომი. გამორთე მათე გახმა, არ შეიძლება მათე გამორთე. სომი მინდა ვიყიდო ძვირფასებო, იმ დღეს დამიჩა ცოტა ლობიანები რომ გამოვარც გულსართი და კიდე მინდა რამდენიმე ცალი გამომივა, ალბათ ერთი 4 ცალი ან 3 ცალი გამოვაცხოთ ლობიანები. მოუხდება დღევანდელ დღეს ლობიანების გამოცხობა. აი სად მოვიყვანე მათე, მოდი მათე ნასაიდან გადმოვა. ой შემაცაცე მათე ჯერ დააკვირდი შველი არ იყოს დედი. აბა ნახოთ ვიღაცას დარჩა ალბათ. ნახე კუტკა დარჩა ვიღაც. კი ალბათ. ი იმიტომ რომ ნახე ბავშვის კუტკა არის დარჩენ. ამას კამს შედავდეთ ამას და მე დაგხსო. მოიცა მან წეთებია მათე ისე ვერი კატავე. და დედი აი აქ არ არის წეთები. ა ვერი კატავე და აქ არ არის ნახე მოდი. არა არა იქ სულ წეთებია, იქ ის ჩამოსი. ვიცი მარა სულ წეთები ყოფილა, ვერ ჩამოსიარდები. იმიტომ რომ დაგისელდება, ნახე მოდი, სუსველი, აი. არა, არა, არასდროსა. ცოტასებდები, აი, იქთა საქანელაზე და ცოტა ხანი. შრალი, აი. ხო, აი მან დარიმ შრალი და ხანი თუ არ გამოვიყვანეთ ბავშვის უკვე რა ვიცი რა, ეგრეც არ შეიძლება. სულ სახლი ძალიან ძნელია. დედას ცხოვრება ვინ არის? არ გაფრინდი ბიჭო. და ფრინავს. აბი არა თვილად აცვია. ხო, მაგრამ არა უშო კუტკაცო, ცოტა ხანი გია, ხა ერთი კაცია.
ხომ დააცხებინა კიდე უფრო ამოუსულ ხაერი კარგია. კი კი, ხაერი საოცრებელია, ეხლა თან გამოკეთ და. დიდი კო სიყვარულო, როგორ უყარდება ხო ეს მაწაწერების მოდელი. ნანთუდი ახრო ვერ იმახება ერთობა, იმიტომ რომ სუსველია და ვერა რა არახსებო. თქვენ კიდე ცოტა ხარზე გავისეირნოთ. თქვენ ესეთი ლამაზი ბილიკებია ჩავყვეთ ბოლომდე. მეც მინდა ცოტა გასეირნება. ძიგი გავია. ბაჭაჭინა ნადვი რა ფეგრას აყარელი ეს ავედი ისემაც ხაერზე გამოსვლა სასიამოვნოა ზამთარშიც ზაფხულშიც წავიდეთ ახლა სახლში 10 წუთი ვართ უკვე მე მგონი არა 10 არა ნამდვილ რამდენიმე წუთი და ძალიან ხანსაც არ მინდა, იმიტომ რომ ყურები გამეყინა. მე ბავშვი არ გამიცივდეს. საკმარისია მგონი და წავიდეთ ახლა და გამოვაცხოთ ლობიანებით. გია წავედით გია. ჩამოდი მათე წავედი. კი. აი ასე დაფასებო, დაუბრუნდით სახლის კენ. მიდივართ ახლა. მათემ ცოტა იკატავა, რაღაცები რაც ამჭირდებოდა ვიკიდე საჭმელი, უფრო ზუგიებისთვის საჭმელი და ჩვენთვის საჭმელი და მიდივართ ახლა სახლში და რა ვიცი, იქიდან შემოგიერთდებით სახლში რომ მივალთ, რამე გავაკეთოთ საჭმელი, რომ ცოტა შევჭამოთ თორ დილის ყავის შემდეგ არაფერი არ გვიჭამია. ვისადილოთ ერთად. ვისა. ამას უყურეთ, ცისფერი თვალებია, ბიჭო. ო, ეს ლამაზია. პური რჩევნია. ჰა. შევიდი გავიქით. ო, ერთი მეორეს მზე არიან, რა ვიცი. ყირამალა გადადიან ერთმანეთს.
ესე სამივენი ერთად არიან ჩამსხვრები იმ ტაშტში. მერე მაიმუნები არიან მოკლედ რა. ძვირფასებო, ნახეთ როგორ ვიშრომე 5წუთში მოვამზადე სადილი. ეხა დაგემშვიდობებით, დროებით და მე შემოგიერთდებით ალბათ ისევ და გამოვაცხოთ ლობიანები დროებით, გემშვიდობებით, კოცნით ყველას.